ხარ სტუდენტი და იკვლევ ხელოვნურ ინტელექტს, ან უბრალოდ დაინტერესებული ხარ ამ თემით, არ აქვს მნიშვნელობა რა ბექგრაუნდი გაქვს, რა პროფესიაზე სწავლობ, შენთვის არის კონფერენცია გამოცხადებული თესეუს ინტელექტუალთა კლუბის მხრიდან, რომელშიც შეგიძლია მიიღო მონაწილეობა და ამუშაო თემა ხელოვნური ინტელექტის შესახებ და შემდეგ შენი თემა გამოქვეყნდეს ჟურნალში. თესეუს ინტელექტუალთა კლუბი ახალგაზრდობის სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით აგრძელებს პროექტს ხელოვნური ინტელექტის მომავალი, სად ვართ და საით მივდივართ. ჩვენ საქართველოს ხუთ მუნიციპალიტეტში უკვე გავმართეთ ხელოვნური ინტელექტის შესახებ სკოლის მოსწავლეებისთვის ტრენინგები, ინტელექტუალური თამაშები და იდეათონები. პროექტის დასკვნითი ეტაპი გაიმართება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 22-26 სექტემბერს. კვირეულის მანძილზე ჩატარდება საერთაშორისო კონფერენცია, სადაც ასევე იქნება მრგვალი მაგიდა და დისკუსია. მეორე დღისით იქნება პანელური დისკუსია ხელოვნური ინტელექტის შესახებ, სადაც მოწვეული გვეყოლება უცხოელი და ქართველი ექსპერტები აღნიშნულ საკითხზე და დახურავს კვირეულს ჰაკათონი, სადაც რეგიონში იდეათონში გამარჯვებული გუნდები გაეჯიბრებიან ერთმანეთს გამარჯვებულის გამოსავლენად და სოლიდური პრიზის მოსაგებად. ღონისძიებებზე დასასწრებად შეგიძლიათ გაიაროთ რეგისტრაცია ლინკზე, რომელიც მითითებული იქნება ვიდეოს ბოლოში. გისურვებთ წარმატებებს.